ციფრულმა სამყარომ რა შესთავაზა თანამედროვე ადამიანს, ვისაუბროთ აი საქართველოსშიც, თუნდაც იმ ადამიანებზე, რომლებსაც ვთქვათ, რომლებსაც არიციან ინგლისური ენა სიტყვაზე. ციფრულმა სწავლამ შეგძინა უფრო მეტი თავისუფლება, ჩვენებაზე შეგვიძლია დავგეგმოთ უკვე თქვათ, რაში გვინდა განვითარება, როგორ გვინდა განვითარება და ასე შემდეგ. პირველი, ვთქვათ, ამისთვის ყველაზე ალბათ რაც თავში მომდის, პირველი არის ეს ეგრეთ წოდებული MOOCs, ანუ მასიური ღია ონლაინ კურსები, პლატფორმები.